ცხეთის რაიონულ სასამართლოში დღეს დილიდან ქართული ოცნების საოლქო კომისიის 13 წევრის ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა ოქმების განხილვის პროცესი მიმდინარეობს. ბრალდებულები დუშეთის 28 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის თინა ბანსურის მიერ შედგენილ ოქმებს არეთანხმებიან. ქართული ოცნების საოლქო კომისიის წევრების განცხადებით, მათ ბრალად 19 სექტემბერს ბიზნაევანიშვილის აქციაზე აგიტაციაში მონაწილეობის მიღება ედებათ. მოწინააღმდეგე მხარემ სასამართლოს მტკიცებულებად ფოტო და ვიდეო მასალა წარუდგინა. აღნიშნულ ფაქტებთან დაკავშირებით სასამართლო გადაწყვეტილება მოსამართლე 5 საათზე გამოაცხადებს. თვითონ არეცვათ არანაირი სიმბოლიკიანი მაისური, არც ერთი პოლიტიკური სუბიექტის ხელში არეჭირა დროშა, სტიკერი და სხვა განმასხვავებელი ნიშანი წინა საარჩევნო კამპანიის დროს. აღნიშნული ფაქტები წარმოდგენილი ფაქტებით ვერ დასტურდება ვერც ერთი ის მოთხოვნა, რა მოთხოვნაც ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს. საქმეში არდევს არანაირი, აბსოლუტურად არანაირი მტკიცებულება, რითაც შეიძლება ჩემი დაწესებულების ყოფი 13 ადამიანი დაჯარიმებული იქნეს 79 მუხლის გამოყენებით. არანაირი აგიტაცია არ ყოფილა, არც ყოფილვარ აქციაზე და გვაჩვენეს რაღაც მდუმარე სურათი, კაცმარიც ეს სურათი როდის გადამიღეს და როდის გამოაჩინეს მე.